ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებას მორიგი ინიციატივით მიმართავს. პარტიაში ითხოვენ, რომ კომუნალურ გადასახადებსა და საბანკო ვალდებულებებზე საშეღავათო პირობები გადავადდეს. როგორც ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გიგა შუშანი აღნიშნავს, სახელმწიფოს აქვს იმის ფინანსური რესურსი, რომ მიზნობრივი გათვლების პირობებში მოქალაქეებს საშეღავათო ვადები გაუგრძელდეს. Ნაციონალურ მოძრაობას მიაჩნია, რომ ქვეყანაში უკეთესობისკენ არაფერი არ შეცვლილა, ის რაც კორონავირუსის დროს მოსახლეობა დაზარალდა ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის გამო, თუნდაც ისევ გაღარიბებულია მოსახლეობა, განსაკუთრებით ქუთაისში არის უმძიმესი მდგომარეობა, ტურიზმი საერთოდ გაჩერებულია, ბევრი ადამიანი, რომელიც მიბმული იყო ყოველდღიურ ანაზღაურებასთან და სამუშაოსთან, ეს ადამიანები ისევ უმუშევარი არიან, ხელისუფლება საერთოდ არ ეხმარება ამ ადამიანებს და ამ ფონზე ჩვენ გონია, რომ ყველაზე სწორი იქნებოდა მინიმუმ 3 თვე გახანგრძლივდეს, როგორც კომუნალური გადასახადების გადახდა და სუბსიდირება სახელმწიფოსგან, ასევე სესხების გადავადდეს, სესხები პროცენტების გადახდა, იმიტომ რომ არაფერი არ ამუშავებულა ქვეყანაში, გარდა ივანიშვილის ოქროს საბადოებისა, გარდა ქართული ოცნების ჩინოვნიკების ბიზნესებისა,